პირველი ივნისი ბავშვთა დაცვის დღეა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლებს იმედი აქვთ, რომ მათ ყურადღებას ბავშვთა დაცვის დღეს მაინც მიაქცევენ. საქართველოში 2000-ზე მეტი ასეთი ბავშვია, მათი მშობლების უმეტესობა კი სიღარიბის ზღვარს მიღმა იმყოფება. უფასო წამლების მიღებისა და შემცირებული პენსიის გაზრდის მოთხოვნით უნარ შეზღუდული ბავშვების მშობლებმა დღეს გზა რუსთაველის ძეგლიდან პარლამენტამდე ფეხშიშველებმა გაიარეს. Am bavshvebma jer aritsian ras nishnobs bavshta datsvis konventsia, tumtsa itsian rom 1 ivnisi mati dghia da am dghes mshoblema zeimze unda tsaiqvano. Bavshvebi vodian, khataven da imdenad didi dghesastauli ikneba es matsio mteli tskhoreba da amakhsoteba. დღესასწაულად ვერაღიქვეს შვილების თეატრში წაყვა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლებმა, რადგან უცხო გარემო მათი შვილებისთვის ზედმეტი სტრესი აღმოჩნდა და მშობლების ნაწილმა ბავშვი დარბაზიდან გაიყვანა. პარტაში მყოფი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების კადრებს ჩვენ შეგნებულად არ გიჩვენებთ. სამაგიეროდ გიჩვენებთ მშობლებს, რომლებმაც დღეს ხელისუფლებისგან ყურადღების მოთხოვნით რუსთაველის ძეგლიდან პარლამენტამდე ფეხშიშველებმა იარეს. დღესდღეობით ამ ბავშვებს სულ ჭირდებათ ფსიქოტროპული წამლები, ჭირდებათ პამპერსი მუდმივ. Არავინ არ იღებს ამაზე პასუხისგებლობას. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციები პირდაპირ ავალდებულებენ ამ მძიმე კატეგორიის ბავშვებზე ფსიქოტროპული მედიკამენტის უფასოდ გაცემა. ამ ბავშვების მშობლები პენსიის 30 ლარით მომატებას ელოდებიან. ამ ბავშვის დედას შვილის მკურნალობის ფული არ აქვს. ამ ოჯახის 6 მცირეწლოვანი კი უფასო სასადილოში იკვებება. 10 წლის წინ ბავშვი უფრო ცუდ მდგომარეობაში იყო, 10 წლის წინ დაბადებული ბავშვი, ვიდრე დღეს არის. დღეს მდგომარეობა გაცილებით გაუმჯობესებულია, 10 წელს წინანდელთან შედარებით შემცირებულია ბავშვთა სიკვდილიანობა. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს ბავშვების 25% სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს.